Levilis ისტორიული მამული ქართული ხელოვნებისა და კულტურისადმი მიძღვნილ ფესტივალს მასპინძლობს. ღონისძიებაში მონაწილეობენ შემოქმედებითი ჯგუფები, კულტურისა და სპორტის სახელოვანი წარმომადგენლები საქართველოდან. ორგანიზატორთა განმარტებით წელს გასულ წელთან შედარებით ფესტივალის მასშტაბი, ხანგრძლივობა და მონაწილეთა რაოდენობა გაზრდილია. საფრანგეთში ქართული დიასპორის წარმომადგენლებსა და ადგილობრივებს შესაძლებლობა აქვთ დაესწრონ თანამედროვე ქართულ თეატრალურ წარმოდგენებს, ფოლკლორული მუსიკისა და ცეკვის კონცერტებს, ლიტერატურულ საღამოებს და გამოფენებს. გარდა ამისა, სტუმრებს დახვდებათ სპორტული აქტივობები: რაგბი, ფეხბურთი, ფარიკაობა, ჭადრაკი და ქართული საბრძოლო ხელოვნება. აღსანიშნავია, რომ პირველად პროგრამაში მონაწილეობენ ხის ოსტატები, მწერლები და სამხატვრო აკადემიის სტუდენტები. ფესტივალი 14 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. ღონისძიებები ყოველ შაბათ კვირას გაიმართება. კულტურის დღეებში მდენჯერ მიმიღია მონაწილეობა. ძალიან კარგად მისდის, რას ნიშნავს ჩვენი სიმღერები, ჩვენი ცეკვები, საერთოდ მთლიანად ჩვენი კულტურა, ესა ჩვენი ფონდი. და ყველაზე დიდი შთაბეჭდილებები ემოციურად დატვირთული დადებითად იყო, როცა ამ კულტურის დღეებში მონაწილეობდი და ვაკვირდებოდი ხალხს, როგორ იღებენ ჩვენს კულტურას. ესე იგი, ესა საოცრება უბრალოდ, ამაყი ვიყავი, რომ ვარ ქართველი და პირდაპირ ვამბობ, არ ვიტყვები, ეს ბევრჯერ მითქვია, რომ ის ემოციები, რასაც მე იქვიყებდი, იგივეა, რასაც მე წარმატებები შესვებდი. გამიგეთ? ამიტომ ასეთი ფესტივალი, ეს არის ყველაზე კარგი დამეგობრების საშუალება, ურთიერთობის საშუალება. მოქანდაკეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანია ამ ფესტივალში მონაწილეობა, განსაკუთრებით იმიტომ, რომ საფრანგეთიდან წავიდა საქართველოში ქანდაკების პროფესიული ცოდნა დაახლოებით 100 წლის წინ. და ჩვენი დღევანდელი აქ მონაწილეობა, ამ ფესტივალში მონაწილეობა არის სიმბოლური ჩვენთვის, რადგან დავაბრუნეთ, შეიძლება ითქვას, რომ დავაბრუნეთ ის პასუხი, ცოდნის პასუხი, რაც წავიღეთ, ჩვენმა წინაპრებმა წაიღეს 100 წლის წინ საფრანგეთიდან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მონაწილე სტუდენტებს. ყველამ ძალიან კარგად გაართვა თავი იმ გამოწვევებს, რა გამოწვევების წინაშეც აღმოჩნდნენ ამ კონკრეტულ ქანდაკების სიმპოზიუმზე. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აკადემიის, სამხატვრო აკადემიის ყველა იმ წევრს, ვინც მონაწილეობდა ამ სიმპოზიუმის ჩატარებაში და განხორციელებაში. ყველაზე დიდებული მომენტები, რაც აქაურობას იკავშირდება ჩემთვის, არის ექვთიმე თაყაიშვილი და მის მიერ გადარჩენილი ქართული საგანძური. მაგრამ იმავდროულად ეს არის ქართული სულის უკვდავების, საქართველოს უკვდავების ადგილი, იმიტომ რომ აქ შენარჩუნა ქართული დროშა, საქართველოს დამოუკიდებლობის სული, რომელიც 70 წლის მერე აღდგა და რომელსაც ჩვენ ყოველ წამს ვიცავთ. და ეს ყველაფერი ისე იყო ამ ემოციებით, ისე იყო გამშვალული ჩემთვის. ჩვენი გამოსვლაც, განსაკუთრებით ცხინვალის თეატრის მშვენიერი სპექტაკლი მარო მაყაშვილის დღიურები და ერისიონის წარმოდგენა საერთოდ აი ზეციური და რაღაც ძალიან დიდი დღესასწაულის განწყობა შექმნა. ჩვენ შარშანაც ვიყავით და მინდა ვთქვა, რომ წელს განსაკუთრებით გრანდიოზული და მასშტაბურია, როგორც მონაწილეების თვალსაზრისით, ასევე ჟანრობრივად. აქ არის მუსიკა, თეატრი, როგორც თქვი, სპორტი, ხელოვნება, გამოყენებითი ხელოვნება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ლევილში ფესტივალი გაიხსნა. ეს ქალაქისთვის უმნიშვნელოვანესია. ფრანგულ ქართული მეგობრობის აღმნიშვნელია. ქართველებთან და საქართველოსთან სტუმარ მასპინძლობის ხანგრძლივი ურთიერთობა გვაკავშირებს, ხოლო ფესტივალის გახსნით საქართველოსა და ლევილის ურთიერთობის ახალი ისტორია იწყება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ლევილელები და არამხოლოდ ისინი შატოში ქართულ კულტურასა და ხელოვნებას ეცნობიან. ვხედავთ სიმღერებსა და ცეკვებს. ამ ფესტივალით ლევილს დღეს ნამდვილად გაუმართლა.